დღეს ჩვენ საზოგადოებას შევთავაზეთ ჩვენი გუნდის მიერ მომზადებული რიგით 25 ინტერაქტიული პლატფორმა ენერგეტიკის სტატისტიკის პორტალი, რომელიც აერთიანებს სხვადასხვა სახის ინფორმაციას, რომელიც დაფუძნებულია კვლევებზე და ადმინისტრაციულ მონაცემთა წყაროზე და აღნიშნული პორტალი იძლევა ენერგეტიკის სექტორის სიღრმისეული ანალიზის შესაძლებლობას. ის აერთიანებს 4 ძირითად მიმართულებას, მასში წარმოდგენილია დეტალური ენერგეტიკული ბალანსი, მოკლევადიანი ენერგეტიკული სტატისტიკა და ძირითადი ენერგეტიკული მაჩვენებლები, მათ შორის ენერგოეფექტურობის ინდიკატორები. ვიმედოვნებ, რომ ეს ჩვენი ახალი პორტალი წარმოადგენს ჩვენი ერთობლივი მუშაობის ძალიან კარგ შესაძლებლობას, რომელიც გახდება საფუძველი მტკიცებულებებზე დაფუძნებული გადაწყვეტილების მისაღებად. საქსტატმა დღეს წარმოადგინა ძალიან მნიშვნელოვანი ენერგეტიკული პორტალი, სადაც არის განთავსებული ყველანაირი სტატისტიკური ინფორმაცია, რაც კი ენერგეტიკას მის ცალკეულ მიმართულებებს შეეხება. ვიზუალურად ინფოგრაფიკების სახით, ასევე ეს ყველაფერი არის ძალიან თვალნათელი, მკაფიო, ჩანს ტენდენციები, ჩანს განვითარების მიმართულებები. ამდენად ეს პორტალი მნიშვნელოვანია ჩვენთვის, როგორც გადაწყვეტილების მიმღები პირებისთვის, რათა ჩვენი გადაწყვეტილებები სწორ ანალიტიკას და შესაბამის ციფრებს დაეფუძნოს, ისევე როგორც სტუდენტებისთვის, პრაქტიკოსებისთვის, მკვლევარებისთვის, სექტორით დაინტერესებული ნებისმიერი პირისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ამომწურავი ინფორმაციაა წარმოდგენილი, ისევე როგორც თან ახლავს შესაბამისი ვიზუალიზაცია, რომელიც უფრო ნათელ და მკაფიო წარმოდგენას გვაძლევს თითოეული მიმართულების შესახებ.